ახლა ცდილობენ წინასწარ გაცემული ავანსების სახით მოახდინონ ამ თანხის დახარჯვა და შემცირება, სრულად დახარჯოს ისინი მაინც ვერ შეძლებენ და ზოგადად 100%-ით გაცემული ავანსი ეს მანკიერი პრაქტიკაა, რომელიც კორუფციის ნიშნებსაც შეიცავს. რა თქმა უნდა, ამ თანხებით შესაძლებელი იყო მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების დასრულება დედაქალაქში, ნაცვლად იმისა, რომ ცენტრალური ქუჩები გადათხრილი უქონოდა და ქუჩები წლის ბოლოს და რა თქმა უნდა შესაძლებელი იყო უფრო მიზანმიმართულად ეკონომიკის ხელშემწყობი ღონისძიებების დაფინანსება, რაც სამუშაო ადგილების გაზრდას გამოიწვევდა და ადამიანების სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებას. ახლა მნიშვნელოვანია, რომ მომავალი წლისთვის სწორად გადანაწილდეს ნაშთის სახით დარჩენილი თანხები.